გამარჯობა, თქვენი სახელი გითხარით? მალხას, მახა. პერსონაჟს რა ქვია სერიალში? ტახი და მახო. არა, თვითონ თქვენ პერსონაჟს რა ქვია სერიალში? ხა, კოჯოხა. კოჯოხა? კოჯოხა. საიდან მოვიფიქრეთ ეგ სახელი კოჯოხა? არ ვიცი. რა ქვია? ჯოკონდა. ჯოკო, ჯოკო. აა, ჯოკონდა. ჯოკო. ჯოკონდა საიდან მოდის ეს სახელი? ლეონარდო და ვინჩის ჯოკონდასთან აქვს კავშირი რამე? ისე რა. ოცნებობდით მსახიობობაზე ოდეს? კი. ბავშვობაში. გააქვთ განათლება სამსახიობო? არა მაქვს, თვითნასწავლი. თვითნასწავლი. ხომ არ აპირებთ სამომავლოდ პროფესიულად შეისწავლოთ სამსახიობო ხელოვნება? თუ დამიძახებენ? თუ დაგიძახებენ. კი ბატონო. ხვალ რომ დაგიძახონ 3 საათზე წახვიდოდით? სასწავლებელში. ხვალ რომ 3 საათზე დაგიძახონ პროფესიული სასწავლებლიდან, წახვალთ? კი. კარგით, დაგიკავშირდებით მაშინ, ტელეფონი მაინც თან გქონდეთ. კი, გენაცვალ. კარგი, მადლობა..